თავი მე-16. კრავი გაუგზავნეთ ქვეყნის მთავარს. სელაყიდან უდაბნოს გავლით სიონის ასულის მთაზე. ბუდემოშლილი გზაბნეული ფრინველის მსგავსად იქნებიან მოაბის ასულნი არნონის ფონებზე. მოგვეცირჩევა, აღასრულე სამართალი. წუხრივით გადმოაფარე შენი ჭრილი შუადღისას. შეიფარე განდევნილები, გაქცეულს ნუგასცენ. შეიფარე განდევნილი მოაბელნი, გამტიალებლის სახისგან, სანამ არ გაქრება მწვალებელი, სანამ არ შეწყდება ძარცვა და არ მოისპობა ქვეყნიდან ჩაგვრელი. წყალობით გამტკიცდება ტახტი და ჭეშმარიტებით დაჯდება მასზე დავითის კარვის მსაჯული. სამართალს მოიძიებს და სიმართლეს აღასრულებს. გაგონილი გვაქვს მოაბის ამპარტავნება, მეტისმეტი სიამაყე, მისი ქედმაღლობა და მედიდური წყრომა, ფუჭია მისი ტრაბახი. ამიტომ იგლოვებს მოაბი. ყველანი იგლოვებენ მოაბში. კირხარეშეთის საძირკვლებზე იკვნესებენ სასოწარკვეთილნი, რადგან შეიმუსრნენ. ვინაიდან გადაჭკნა ხეშბონის მინდვრები, სიბმას ვენახები, ხალხთა ბატონებმა გათელეს მისი რჩეული ვაზები. იაყზერს რომ სწდებოდა, უდაბნოში რომ იშლებოდა, იფურჩქნებოდა და ზღვაზე რომ გადადიოდა. ამიტომ წარედ მოვთქვამ იაყზერზე, სიბმას ვაზზე. ჩემი ცრემლებით მოვწყავ ხეშბონს და ელყალეს, რადგან შეწყდა მოძახილი შენი ზაფხულის ნაყოფსა და მოსავალზე. წართმეული აქვს მხიარულება და სიხარული ნაყოფიერ მინდვრებს. აღარ იქნება ვენახებში სიმღერა და მხიარული მოძახილი. აღარ დაწურავს საწნახელში ღვინოს დამწურველი, შეწყდა ჟრიამული. ამიტომაც ქნარივით კვნესის ჩემი გული მოაბზე და ჩემი შინაგანი კირხერეშზე. და იქნება, როცა წარსდგება მოაბი, რადგან მოიქანცება თავის მაღლობებზე და შევა თავის საწმინდარში სალოცავად, ეს ვეღარ უშველის. ეს არის სიტყვა, რომელიც იმ დროს თქვა უფალმა მოაბზე. ახლა ასე ლაპარაკობს უფალი და ამბობს. სამი წლის შემდეგ ქირავნობის წლების მიხედვით დამცირდება მოაბის დიდება და მისი ხალხის დიდი სიმრავლე. ფრიად მცირე და უძლური იქნება მისი ნატამალი.